Pirul dat cine va chuan sajorul lecția se canxelului, esaris zarmateba. Rasnicișam zarmateba, răgza una gaviarut zarmatebișcien, răcuțirdeba zarmatebișcien. Azi ramnicișam lupaux canatleba zarmatebișcien mimoalux. Azi pirul nu canuitarebas. Nebiscopis gama mușaiba. Salim biur factor. Zarmat șezleba zarmateba gama uițuio sadamien. Și cu el adamien, romeli chuan scarșe moarista. Chuan mi-vaci niesin. Zarmatebulat. Nebismir mamata garna. Mergem sul cu el am practiculat gaiara. Zanier tulidam zime că zaisare și individualul de pira de istorie. Romeli zarmatebul madam ien maga iarista. Maciuri sa mazis cu ekneba sau bari. Sinam tulis și zarmatebari sunt unicalul de gzaier ti adamien. Erti, erti, mișolovani, biznisken mimoval gzasi. Chuan lexii smiorenat el dait muba. Წარმატებული და ცნობილი ადამიანების ბიოგრაფიის განხილვას. Პირველი ეს არის ერნესტ ჰემინგუეი, შესანიშნავი ამერიკელი მწერალი, ნობელის პრემიის ლაურეატი, ადამიანი, რომელიც ნამყოფი იყო პირველ და მეორე მსოფლიო ომში, სიცოცხლეში არ ჩამოუვარდებოდა ჰოლივუდის ვარსკვლავის პოპულარობაში. Მოკლედ, ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი ცხოვრებით მაცხოვრებელი ადამიანი. Ხოლო მეორე ეს იქნება დეილ კარნეგი. Ნამდვილი ამერიკული ოცნების სახდენა, როგორც ამერიკელებისთვის, ისე ალბათ ნახევარი მსოფლიოსთვის მე-20 საუკუნეში მან უზარმაზარი წვლილი შეიტანა ადამიანური ურთიერთობის განვითარების საქმეში. Ტრადიციულად სოლოს მომხმარებლებსა და მათი ოჯახის წევრებს, რომელთა ასაკის 14-დან 25 წლამდე მერყეობს, ჩვენ თავაზობთ ექსკლუზიურ პირობებს ერუდიციის კურსებზე ჩვენთან სოფიქსში. Ასევე ძალიან მოხარულები ვართ, რომ უკვე მესამეთ ვაკეთებთ სოლოსთან ერთად ღიაკარის დღესა და საჯარო ლექციას, რომლის დასრულების შემდეგაც თქვენ შეძლებთ დარეგისტრირდეთ ერუდიციის კურსებზე.